გამარჯობა, მე სოფია ვარ. 31 იანვარს საქართველოში მოსალოდნელია ცვალებადი ღრუბლიანობა, უმეტესად უნალექო ამინდი. დღისით ყველაზე მაღალი ტემპერატურა +19 გრადუსი, ფოთსა და ბათუმშია ნავარაუდები, ხოლო ყველაზე დაბალი +1 გრადუსი, გუდაურში იქნება. რაც შეეხება მოსალოდნელ ამინდს ქალაქების მიხედვით, ის ასე გამოიყურება. სოხუმი +16 გრადუსი, ზუგდიდი +17 გრადუსი, მესტია +6 გრადუსი, ფოთი +19 გრადუსი, ბათუმი +19 გრადუსი, ოზურგეთი +18 გრადუსი, ქუთაისი +18 გრადუსი, ბორჯომი +11 გრადუსი, ბაკურიანი +7 გრადუსი, ცხინვალი +9 გრადუსი, გორი +10 გრადუსი, გუდაური +1 გრადუსი, თელავი +12 გრადუსი, რუსთავი +14 გრადუსი, თბილისი +12 გრადუსი. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.